Telavi Sakrebuloshi Sxdomam dghesats Khmauris fonze chaiara. Sakrebulos tavmchdomaris gaghizianeba mokhalake Archil Mchedlishvilis pozitsias mokhva. Rodesats Mchedlishvilma Sakrebulos tsina sxdomaze miqebul gadatsqvetilebas, khalak Telavis tvitmartveli khalakis statusis mokhsnis shesakheb samartsxvino utsoda. Khmauri mokhva aseve SHPS bunebrivi airistvis konkretuli obyektis mshenebulobis vadis gaukmebis shesakheb sakitxis ganxilvas. Მე ამჯუფლება როგორც თავმჯდომარეს რა თქმა უნდა მაქვს თან გამომდინარე იქიდან როცა ვიცი რა ეხება ის საკითხები წინასწარ მსგავს მორალისტურ გამოხტომებს და მორალს საკითხას საკრებულო სტომაზე არ დაუშვებ. უბრალოდ თუ რამე კონსტრუქციული შემოთავაზება იქნება მოქალაქის მიმართ არა აქვს მნიშვნელობა ვისგან ეს რა თქმა უნდა განხილული იქნება და მიღებული იქნება არა მსგავსი წინადადებები და მსგავსი მორალის კითხვა საკრებულოსთვის მიუღებელია. Azeris gamokhatva sva formitats aris shesadzlebeli da mas sheudzlia sva adgilshis da nebismier dros gamokhatvos tavisi azri. Kodeksis konstitutsiis mikhedvit me moqs polaneri upleba da ufiksuru chemi azri ik sadats minda im dros rotsa minda tukes ararogos sikao reglamentis. მოქალაქე და დასწრება საკრებულოს ხდომაზე კი გარანტირებულია. თუმცა აქვე აღსანიშნავია, რომ მე სანამ ამ წინადადებას იტყოდა არჩილ ტყლაშიძე, მე წინასწარ ვთქვი, რომ ეს იყო ბოლო საკრებულოს ხდომა, რომელზეც მე ვესწრებოდი და ამის მერე არც ერთ საკრებულოს ხდომას აღარ დავესწრები პროტესტის ნიშნად. არასოდეს არ ქონია იმის პრეცედენტი, გაგვიგრძელებია ჩვენ ვადები, მაგრამ რომელიმე ბიზნესმენი საერთოდ გაგვეთავისუფლებინა პირობებისაგან. ამას უშვებს თელავის მუნიციპალიტეტი მაინც და მაინც ბიზნესმენ შოთა დემინაშვილისათვის. არ ვიცი, ალბათ დიდი დამსახურებები აქვს ამ მუნიციპალიტეტთან. ეხლა რაც შეეხება იმას, რომ იმდენად ეჩქარებოდა მუნიციპალიტეტს, აი ეამებინა, მე ამას სხვას ვერაფერს ვერ დავარქვი ბიზნესმენ დემინაშვილისათვის, რომ საკითხი ისე გამოიტანეს ბიუროს ხდომაზე, ისე გამოიტანეს საკრებულოს ხდომაზე, დღეს თქვენი თვალით მომსწრე გახდით, რომ ეს არ იყო გავლილი შესაბამის კომისიაზე. ამ საკითხს რა თქმა უნდა ვიცნობ. ამ საკითხის მთავარი მოტივაცია არის ის, რომ საინვესტიციო ვალდებულება ბუნებრივ არის, რაც ქონდა აღებული. ის არის სრულად მეტობითაც შესრულებული. ამის შესაბამისი დასკვნა არსებობს, აუდიტის დასკვნა, რომელიც სამწუხაროდ თან არ ერთვოდა დღეს გამოტანილ საკითხს. და აღმოჩნდა ასევე, რომ ეს საკითხი რაღაც გაურკვეველი მიზეზების გამო გამოჩენილი იყო და შესაბამისი ქონების კომისიის სხდომაზე არ გასულა და არ განხილულა. ამის გამო ჩვენ მივიღეთ, მე მივიღე გადაწყვეტილება, რომ შევთავაზო დეპუტატებს ეს საკითხი მოგვეხსნათ დღესასრიგიდან, განხილვიდან და დაბრუნებულიყო დამატებით კიდევ შესასწავლად.